დღეს არის 12 დეკემბერი და თბილისის უცვლელი მერი, აგერ უკვე მერამდენი არჩევნებია, კახი კალაძე ისევ გამოდის ინიციატივით, რომ საზეიმო ვითარებაში აანთოს ნაძვის ხე და დაუძახოს ამ ქალაქის მაცხოვრებლებს და კიდევ ერთხელ მოატყუოს, რომ ეს არის სიკეთით სავსე ქალაქი. რეალურად ძალიან დიდი ხანია უკვე, რაც თბილისში სიკეთე როგორც ასეთი აღარ არსებობს და პირიქით მხოლოდ ამისი საწინააღმდეგო. რას ვგულისხმობ ამაში? ეს ყველაფერი ჩვენ გვიწერია ბანერებზე. ჩვენი ძირითადი აქცენტები არის გაკეთებული იმ პოლიტიკურ დანაშაულებებზე, რომელსაც თბილისის მერია ჩადის ქართული ოცნების გვერდიგვერდ. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს აქ მოსულიყავით, იმიტომ რომ ალბათ ხმაც ისმის ვიდეოში, რომ ძალიან ბევრი ადამიანია გარშემო და გვინდოდა რომ კიდევ ერთხელ დაგვეფიქსირებინა, რომ ჩვენ არ გვჯერა კახი კალაძის ტყუილების, ჩვენ არ ვაპირებთ დავიჯეროთ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ტყუილები და სანამ შეგვეძლება ბოლომდე გავაპროტესტებთ იმ ყველა დანაშაულს, რაც ჩვენი და ჩვენი მომავალი თაობებისთვის ჩაიდინეს ამათმა.